გადაცემის სპონსორია KFC Volze. აღმოჩინე შეუბადე სიამოვნე. მოგესალმებით, მოთელვა არის საქართველოს პირველი არხის ეთერში და ლაბაძის გემოვნება და მენიუ უცვლელია, არა თუმცა არ არის უცვლელი. აი სიახლე დაამატა. რა თქმა უნდა. ყოჩახდა თუ. მე მიყვარს ყველაფერი რომ რაღაცა იცვლება და სულ რო მოულოდნელობაში რო ხარ. ბობოქარი, ბობოქარი ადამიანი ხარ. როგორ ტრადიციული ნიდერლანდური ლუდი? კი ბატონო, უკვე გადაერთოთ მარტო მე დავრჩი ჰოლანდიის გულშემატკივარი რა. უგემრიელესი KFC მოიგანა ფეხბურთი ვოლტმა და გიორგი ულამაზესი გიორგი. რა ხდება დღეს, რა თამაში გიორგი? დღეს არ არის თამაში. აბრატო შევიკრი. აბრატო მომიყვანა. სპექტაკლია დღეს, არის სპექტაკლი. ისე დამაჯერებელი ხარ, ცოტა ხან დაიო. დღეს გვაქვს დანია და ბელგია. დანიაშია თამაში კოპენჰაგენში. საღამოს რა თამაშია? საღამო არის ეხლა. არა, გვიანი თამაში, ხო? ნიდერლანდები, ავსტრია. შუაღამე ეს. აი ხა ნახე. დანიაშიც ნამყოფი ვარ, ბელგიაშიც ნამყოფი ვარ, ნიდერლანდებში, ანუ ჰოლანდიაშიც ნამყოფი ვარ და ავსტრია. ავსტრიაშიც ნამყოფი. ვა, მეც მოიგე. არა, მე 4 ვარ. შენც მოიგე. მე 4 ვარ. დაგკტოვეთ რა. კაი. მე დავჩემი ჩემი ნიდერლანდების ამარა. ბელგია ერთად ვარ ნამყოფი. ჩვენ ეს ამინდან თუ არ წაიყვან არსად არ არის ხო ნამყოფი. მარტო არსად არ არის ნამყოფი, ხო? ბავშვები რა იყო, ხო იცი, დედა რო აბარებდა ექსკურსიაზე ვიღაც სხვა ბავშვს. ამას მიიღა ბარებ ამას. ეგეთი ბავშვი. შეხედე, შეხედე დაიმახსო ორი ამას გაბა. დანიის კოლონიები თუ იცი ვინ იყო? დანიის რუსთავის კოლონია, ზღადობოს კოლონია. ეგ დანიას ეკუთვნოდა? კი. აღმოჩნდა რა დროის გაწელვა ხო იცი როგორ ასე დანიის დანიის კოლონიები არ ვიცი. დანიის კოლონიები იყო. ხო. მიდი. ზოგიერთი აფრიკის ქვეყანა. არა, ესე კითხულობ, აფრიკიდან დავიწყო? აღმოჩნდა რომ. მიდი. ხო, ყველას ეგეთი საგვაკ. აზრი რომ მთელი მსოფლიო თუ ნახევარი მსოფლიო ამა თუ იმ პერიოდში იყო ინგლისის კოლონია. კი. თავად ინგლისი. თავად ინგლისი მე-11 საუკუნეში აღმოჩნდა რომ იყო დანიის კოლონია. მართლა? მართლა. დანიელები ესენ უყურე. დანიამ ნახე როგორ გამოქაჩა. ფარერის კუნძულები ხო აქვთ, გრენლანდია ხო აქვთ, ინგლისიც ჰქონდა. ჰქონდათ. მერე დაუპატარავდათ. და მისცეს. და ანუ ფაქტიურად მე ინგლისის კოლონია რო შეიქმნა, ინგლისის იმპერია რო შეიქმნა, ეს იყო იმპერია იმპერიაში. რაღაცა ეგეთ. ეხა მაგარი იქნება ჩვენი კოლონია ვინ იყო? ვინ ჩვენ? საქართველოს. და უშვათ ტრაპიზონის იმპერია. ტრაპიზონის იმპერიის კოლონია რო ყოფილიყო დანია, გამოდის რომ ჩვენი იყო ინგლისი. რაღაცა. რა ჩახლართ, სანჯახლართ. რაღაცა კონფლიქტში გაგხვია, ეხა ეგრა გვაკლდა ეხა. ის არ მოგმედებს, რომ ჩემი კოლონიის კოლონია არ არის ჩემი კოლონია? როგორ არ არის? ჩვენია. აბა ვისია. ხო, არ ვიცი. ბიჭო, მე-11 საუკუნეში დანიის კოლონია, ანუ ვიკინგების დროს ამბობ. საქართველოში ამბობ, ვიკინგების დროს ამბობ. აბა ვის დროს ვამბობ? ხო, ნუ ეხა ეგ საქართველოს ძად კორექტული. მიტო არიან ვიკინგები ისეთ ცნობილი ეპოქა და რომ ინგლისი დაიყო ისტორია, იმიტომ კი არა რომ ვიკინგები სახელი ქვიათ ისე. მე მეგონა რომ რქებს რო ატარებდნენ მაგითი გარდა. შემდეგი. მიდი შემდეგი გელგია. რქების ტარება რო. გიორგი შემდეგი. კაცობას ნიშნავდეს. გიორგი შემდეგი. გიორგი შემდეგი. ნიშნავდა რიკ. გადავიდეთ ბელგიაზე. ბელგიის ხელისუფლებაზე და იმასე რა მართო. როგორ უნდა თქვა, იცი, ინგლისი და დანია აქ დაუტოვოთ. ჩვენ კი გადავიდეთ. მოთხრობელს ესე უხდე. ჩვენ კი ბელგიაში გადავიდეთ. 10 წლის წინ დაახლოებით ბელგიაში იყო სახელისუფლებო კრიზისი. 551 დღის განმავლობაში არ არსებობდა მთავრობა. ეს არის ქვეყანა იყო მიშვებული 2 წელით და ამ პერიოდში ბელგიის ეკონომიკა გაიზარდა.
ხომ მაგრა უშლიან ხელს. კი. არა, მანამდეც იზრდებოდა და იმის მერეც, მაგრამ ანუ ამ პერიოდში რა გააგზავნა? ანუ საერთოდ არაფერში უაღრი არ არის ეკონომიკასთან თავრობა. აბა, რას მიკეთებს? თავრობა არ იყო, რას ნიშნავს? გასულები იყვნენ, ეწეოდნენ. არაჩენები. შეუძლოთ გზნობდა თავს და ქვეყნისთვის არ ეცალა თავრობას. თუ უბრალოდ გადაიღალნენ და ასე სხვა საქმე გამოუჩნდა. ისეთი შედეგები დაჯდა არჩენებში, რომ ვერ მოახერხეს კოალიციის შექმნა თავრობის ჩამოყალიბება. ვა. ანუ ეგ პერიოდი თავრობა თავისთვის იყო და რაღაცას ხჭირტი ფიხტობდნენ და ერი თავისთვის ვითარდებოდა. დიახ. სხვათაშორის მაგ პერიოდში გამოიზარდა ის კაც, მიშელი, ჩვენ თან იყო ჩამოსული და გეგმები რო ჩამოიდა. ხო, აი ამ პერიოდის პროდუქტი არის. ჩვენიერი პროდუქტი გამოსული. რა მაინტერესებს? მაგ პერიოდში ვინმე რა წასულიყო და უფრო საქართველოსთან ოფიციალური პირი არავინ არ დახვდებოდა? ან არავინ, ან ყველა. ალბათ ყველა. დროები ჩემსრულებია. თავრობის სახლზე განცხადება იყო გამოკრული, არა ვართ. შესვენე 15 წუთში დაუბრუნდა. 2 წელიწადში დაუბრუნდა. 500 დღეში დაუბრუნდებით. და შარმიშელი სად გამოიზარდა ხალხში, რომელსაც მთავრობა არ ყავდა და აკეთიქით გაგურებული დადიოდა. არა, მთავრობა რო არისო, ეს პარტიები რა წარმოადგენენ, უწყვეტ მოლაპარაკებას ერთმანეთთან, რომ რაღაცნაირ კომპრომისამდე მისვლა. უწყვეტ, ანუ რო ვზივართ და მოლაპარაკებაში ვართ, მე რო ვიღლები, ვიღაცა შემოდის, დამასტუკებს, გადის აგზა. წაგწელებს ზუსტად იქიდან. და რას ფიქრობ? რაღაც ესტაფეტა რო არის, კალამსგად მოგაწოდებს და ჰოპ და ესე 500 რაღაცა დღე. რომელი უფრო მაგარი ქვეყანა გამოდის? ინგლისი რო ყავდა დაპყრობილი თუ ბელგია? მთავრობოთ რო უბერავდნენ. უხდება ქვეყანა. მთავრობოთ უბერავდა. არაფერი არ შეიცვლება რაღაც, ანუ ერთ საყრდენზე რაღაცა რო გამოაცხადო თავის აგძელებს. ეხლა მე რას ფიქრობ, ნახე. ჩვენთან თუ ეგეთი რაღაცები ხდება მსოფლიოში, ხო არ ჩამოვაყალიბოთ რაღაც მთავრობა, რომელიც აი ესე რო დარჩება ქვეყანა, უცებ გადავსხამთ იქ. და იმ ქვეყანას მიხედავს. იმ ქვეყანას მიხედავს. მთავრობა ქვეყანას ჩაიბარეთ. მთავრობა გამოძახებით, ხო? კი. თქვენ რო თქვენ თან ვოლტს ჩამოყალიბეთ. ვოლტს მიყავდეს. იძახებ, რა შეიძლება ოფშენი გაქვს რა, ეგეთი ministrები დგნებავთ, კი? ბატონო. კი, იქ ოფციით ირჩევ. თავდაცვა მინდა, ხო? შინაგან საქმეთა მინდა, ფინანსთა მინდა. მინდა ყველი სოუსი მიღოთ. და სოუსებიდან, ყველი სოუსი და ბარბეკიუ. ისე ესეთი მთავრობა რო ყავდეს რა, სულ რო ემზადებიან. სწრაფი რეაგირების. ხო, ოდესაც გავარდებიან რო არის. ხო. და განცხადებები მიცემული. კი, იმითი იყო მოსახეები ნომრები. საერთოების წინ ბრიუსელში არის გამოკრული ლიფტთან. არა, ბიჭთან ძეგლი როა. ხო, იქნებ ხო. დარეკო. თავრობა გამოძახებით. დამიხარდა რომ გესია მონა ეს ამბავი. გაქვს კიდე ამბავი? რამდენიც კიდე. გამოუშვი. რამდენი კიდე? ორი. რომელ ქვეყანაზე? ბელგიაზე. ბელგიაზე. მიდი. 1990 წელს მოხდა ეგეთი ამბავი. განიხილებდა აბორტის შესახებ კანონი ბელგიაში და მეფე იყო წინააღმდეგი. ბოდუინი, მაშინ ბოდუინი. მეფე იყო და მეფე იყო ფეხმწიფე. წინააღმდეგი. ამიტომ მოიფიქრეს ეგეთი რაღაც. მეფე ჩამოაგდეს ტახტიდან, კანონი მიიღეს და 36 საათში მეფე ისევ თავიდან აკურთხეს მე. 36 საათი ძირსეკდო. რა გაუგნებ დაახეს. მოკლედ იმ სერვის უნდა დავამატოთ მეფე. მეფე საათობრივი. 24 საათით მეფე რომელიც თანახმა აბორტს. არა, ორი უნდა ყავდეს. თანახმა არ არის თანახმა. მეფე გვინდა, რომელი გნებავს? ეგ შეიძლება დედოფალმა ჩაანაცოს. გაჭირვების დროს დედოფალი 24 საათი ახლა რა უჭირს რომ მართო? ო, მაგარად. მეფე დაამხეს 36 საათი, რაღაც საქმე გააკეთეს. დაამხეს რას ნიშნავს? ესეთი გაჭირდებოდა ეს აბორტი რა ამბავი. ანიმო რა გავში კაფეხები რა. ვიცი სანამ მართა. ის მეფეა რა. ბიჭო, როგორ დაამხეს? ანუ რევოლუცია მოხდა. არა, მოელაპარაკნენ, რომ ჩვენ ახლა ცოტა ხანი დაგამხობთ.
ამ კანონს მიიღეთ და მე დაგაბრუნებ. იმან კარგი. აი, ოღონდ ძალიან არ დამამხობ. ისე რომ უფთა გამოუძრეო. ისე რომ დამამხობ, თორემ თავი არ გამოუყო. ხო, დაამხეს და რა აღადგინეს თუ ეს ვაპორტი მიგიღი. აა, შეწუხებული მეფე წავა. აუ, აუ, ესე დადიო ცოტა ხანს. და ეს 36 რა არის? საათი. ხო და კანონის მისაღება ჭირდებოდათ. პირველ საათზე რომ დაამხეს დღისი, დღამის პირველ საათზე მოუწია. ხო. ეგრეა. სამაგიეროდ აბორტებისკენ თუ უკმაყოფილო დარჩი, უყურე მე რა მოხდა? აა, ბოდი, შეს დანიაში. ხო, აბა დანიაში რა მოხდა გითხარი? დანიაში ბავშვის გაჩენის დროს დეკრეტულ შვებულებაში გადის, ანუ ეკუთვნის როგორც დედას, ისე მამას. ერთი წამ ორივეს? ხო, ჩვენ თუ ანერც ან მეორე ორივეს. ჩვენთან ორივე არის. ორივეს და მეზობელს. მეზობელიც რო გაიყოლო, კარის მეზობელი. მე რომელი მეზობელი? კარის. კარის. და შეხოშე მეზობელი. თუ გავს ბავში, თუ გავს კარის მეზობელი, ავტომატურად ვალდებულია, ხო? ვალდებულია რა ნაწილი იმანაც აიღოს თავის თავს. ასე რომ ორი ცეთი ქვეყანა ხდება ერთ. Ну, ეგ ბუნებრივია ხა რა, იმიტომ რომ დედას და მამას. ხო, მაგრამ რაღაცნაირად ჟღერს ისე, ახოვანი კაცი რომ მოდის და დაშვები როგორ ხარ, რავი დეკრეტში ვარ. რაღაცნაირი არის, ხო. სიტყვაც კაცი და ხო. მაგრამ ლოგიკური არის. ხო, იმიტომ რომ ხო, ეხა რა მე მაინც მეფეს დამხობა ძალიან მომეწონა. კი, კი. მაგრამ ეგ ხალხი რაღაცა ცოტა ის არის, საშიშია რა. ვინები? რომელი ხო? ბელგიელები? მე მეფე რო დაამხეს. ეგენი ხო შეიძლება შევიდნენ მოედანზე და მსაჯი დაამხონ. ერთი ხუთი წუთით. მე ხელი მოკიდონ ბურთს. ო, შევარდნენ. ერთი 7-8 გოლი გაიტანონ და აღადგინონ. საკუთარ მეფეს მოიქცნენ ეგრე, ეხა მსაჯი გაგიკვირდება? ხო, ანუ მაგათ უფრო ეკუთვნით გამარჯვება ეხა წესით? ანუ შენ დღევანდელი თამაშს უყურებ, ესე გამომ და გაინტერესე. ხო, იქნებ რევოლუცია მოხდეს. ინტრიგა არის ნამდვილად. რომ დაინტერესა ფეხბურთი. გამეხარდა. ევროპის ჩემპიონატის თამაში დაინტერესა, იმიტომ რომ რევოლუცია არ მოხდა. კაი, ეს კარგია, მაგრამ იცი რა არის? ერთი წამ კიდე რა მოინტერესებს, ცი? აი ხა ამ დღეებში რომ ისევ დაიბრუნოს ინგლისი, აი საღამომდე. აი ეს ორ წუთში დანიამ. ხო შეუძლია ინგლისის ნაკრებიც გამოუშვას თავის მაგივრად? რა თქმა უნდა. თუ დაიბრუნა. თუ დაიბრუნა. უნდა უყურო. ხუთი წუთი არის ძალიან საინტერესო. ესეც საინტერესო თამაში ჯერ არ გინახავს, ხო? და აი პირველი ტაიმის მანძილზე თუ დაიპყრო ისევ ინგლისი შეუძლია რომ მეორე ტაიმზე უკვე ინგლისის ნაკრები გამოუჩო. ხუთი შეცვლის უფლება აქვს. ანუ ეგ რაღაცა შეიძლება სტრატეგიული შმაკობა იყოს. ის ქვეყანაც რომ დაიპყროს საიდანაც მსაჯია. ვახ. კაი, მოდი ახლა რაღაცას გეტყვით, სანამ ლაბაძემ საერთოდ ჩაგძირა თავში თეორიებში. მეორე რა თამაშია შემახსენეთ? ნიდერლანდები ავსტრია. ნიდერლანდები ავსტრიის თამაშს რითი უნდა შეხვდეთ? ზალპით და ნერვიულობით. ფეერვერკი. ჯერ ფეერვერკი. ფეერვერკისთვის რა გვაქვს ყველას? გაგაცნობ ფეერვერკის გასროლის ინსტრუქციას. ვიღებთ ბოთლს. მე თუ ვინ იმას გავაკეთებ აეროპორტში, თქვენ რა ვიცით? ვიღებთ ბოთლს. ერთი წამი. იმას წინას არ უთხარი რომ სამზე ვხსნი. ხო, სამზე ვხსნით. სამზე რა, შენ დაიწყე და დაგეწერე. სამს ორის მერე ამბობ, რამე სხვანაირი სამი ხო არა? ორი და სამზე ვხსნით. ეხლა არა, ამ სამზე არა. ერთი წამი. სამზე დავაკონკრეტოთ. სა ამაზე ვხსნით თუ მი? მი, მიზე, სა, მი. ესე და უკვე. არა, იყურე, ინსტრუქცია ესეთი. არა, არა, ნახე. ვიჭერთ ბოთლს, აი ამ ცერათითებს მივადებთ. ხო. და ერთ არ გახსნით ახლა მაგალითია 1 2 და 3 ბი აი ეს არის ერთი წამი ლეპტოპი გადმოდი აქეთ და პირველად ხსნი და შეიძლება შეგიძლია ცოტა აჭანჭყარო ცოტა და სახისკენ მოკლედ ესე აღნიშნავთ დღეს ჰოლანდიის ნიდერლანდების ინაღამ ჩამიტრი მომავალ წარმატებას მე ოპტიმისტურად შევხვდები 1 ორი და სა. ვა! მე მოიგე. რატო მოიგე? გავხსენე. სერიოზული. საკუთარი თავი დაამარცხე. მოდი მაშინ პირდაპირ ბოთლებით. ბოთლები. ეგ არის. წარმატებები ყველას.
განსაკუთრებით ნიდერლანდებს. და აქეთ ჩვენ მომდევნოთ ამ მეფის დამხობებსაც და ინგლისის ბატონ პატრონებსაც ყველას, კი ბატონ პანტებსაც. 36 საათიან უზურპატორებსაც. მოკლედ ამით დღევანდელი ჩვენი მოთელვა დასრულებულია, ხვალ კვლავ ამ დროს შევხვდებით. ნახვამდის. Сурия, КФС Волце, Армачины, Шеугаты, Сеновы.